მოგესალმებით, ეს ტევე კვირიკეს პროექტი მასწავლებელია. ჩვენკი მისი წამყვანები, ოთარ გოხაძე და ელენე გიორგობიანი გახლავართ. პირველ რიგში გიგოცავთ წლის ამ ულამაზესი დროის გაზაფხულის მოსვლას. ვულოცავ ყველა დედას და ვუსურებ მათი შვილების ჯანმრთელობას, ყველა ქალს და ვეტყვი, რომ ყველა მათი დღე რვამარსკავდეს. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ძალიან დატვირთული და ლამაზი იქნება, რადგან ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ თბილისის კლასიკური გიმნაზიის მუსიკისა და სიმღერის მასწავლებელი ქალბატონ ნინო ჯულაყიძე და ამავე სკოლის მოსწავლე სოფო მაისაია. გამარჯობათ, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოგწონებისთვის. პირველი კითხვა თქვენთან გადმოვა ქალბატონ ნინო. ცოტა არატრადიციული შეკითხვა არის ჩვენი გადაცემისთვის. რას ნიშნავს თქვენთვის გაზაფხული? მის მადლობას გიხდით მოწვევისთვის, ელენე ოთარ. გაზაფხული განახლების პერიოდი, ახალს არაფერს ვიტყვი ალბათ. ზამთრის ლოდინის შემდეგ იცვლება ტემპერატურა, თბება, ბიოლოგიური ცვლილებები, იცვლება განწყობა და მოლოდინის სიახლეებისა. ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ რაღაცა ახალი უნდა დაიწყოს, ესეთი განწყობა აქვს ადამიანებს. საფო, როგორი უნდა იყოს შენთვის მასწავლებელი? საფო, როგორი უნდა იყოს შენთვის მასწავლებელი? ჩემი აზრით მასწავლებელი უნდა იყოს თავისი საქმის პროფესიონალი, უნდა შეეძლოს ბავშვებთან თავისუფალი ურთიერთობა, უნდა ესმოდეს მათი და უნდა იყოს მათი ერთგული. ასე უნდა იყოს თბილი, მაგრამ ჩემი აზრით ზედმეტად თბილი არ უნდა იყოს, უნდა იყოს მომთხოვნიც ყველაფერთან ერთად. ქალბატონ ნინო, როდის გადაწყვეტთ, რომ მასწავლებელი გამხდარიყავით მუსიკის და რამ გიბიძგათ ამ გადაწყვეტილებისკენ? თითრა მუსიკოსი ვიყავი მანამდე, ვიდრე მასწავლებელი გახდებოდი, ასე ვითვლებოდი. მაგრამ ჩემი უფროსი ვაჟი სკოლაში შესვლის დროს მოხდა ისე, რომ შემომთავაზეს ზოგადსაგან მანათლებლო სკოლაში მუშაობის დაწყება და აი შემდეგ შემოვჭიდა დღემდე აგრძელებს სკოლის მასწავლებლობას. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ მხოლოდ პატარებს ასწავლით მუსიკას და აჩვევთ მიკროფონს, ინარჩუნებთ შესანიშნავ ურთიერთობას თქვენ ყოფილ მოსწავლეებთან. როგორ ახერხებთ ამას? საერთო საქმე გვაკავშირებს ალბათ და ეს განცდები, რაც გვაქვს, წყობა ამას მოაქვს. და ჩემგან არ არის გასაკვირი, რომ მე დაუშვათ ამაგი მქონდეს და მიყვარ კატას და ძაღლს ზრდის ადამიანი და ურთიერთობაში შემოდის მათ სიყვარული ცოცხალი ადამიანი, მით უფრო. აი პირიქით როგორ ხდება, არ ძალიან ალბათ მუსიკაც თავის როლს თამაშობს, აი ზემოქმედები. ზემოქმედია მუსიკა ძირითადად, აი ეს არის ემოციებზე, ამის ბრალიც არის. თქვენ აძლევთ მოსწავლეებს მუსიკალურ განათლებას, მაგრამ საინტერესო იქნება თქვენი აზრი, თქვენ თავად როგორ მუსიკას ანიჭებთ უპირატესობას? მღერადი, ინსტრუმენტული ან ვოკალური თუ ორივე ერთად, მაინც მღერადი ნალტემპიანი, რაც გაჟღერებულია. და ხმადია ის ნაკლებად ჯაზის ჟანრები, ასეთი მძიმე როკი და არა, უფრო კლასიკა და ფოლკლორი აუცილებლად. საფო, შენ როგორი მუსიკა მოგდ? საერთოდ ყველაფერს უსმენ, რაც მომეწონება, არ აქვს მნიშვნელობა რა ჟანრის იქნება და ვინ ასრულებს. და ხასიათსაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ნუ რა თქმა უნდა, კარგ ხასიათზე როცა ხარ, უფრო მხიარულ სიმღერებს უსმენ და ცუდ ხასიათზე როცა ხარ, უფრო სევდიანს და ტექსტი ამახვილებ უფრო ყურადღებას ალბათ. თქვენ როგორც თქვენ ბავშვებთან ერთად მრავალი ღონისძიება გაიკეთებიათ, გამორჩევაც კი გამიჭიდება, რადგან თქვენი მაყურებელია. როგორი დამოკიდებულება ჩნდება მასწავლებელსა და მოსწავლეებს შორის სარეპეტიციო დარბაზში, სადაც ხშირად 4-5 საათსაც კი ატარებ? ერთმანეთისგან ვსწავლობ და საერთო საქმეს ვცდილობ, რომ მე ჩემი მხრიდან, ისინი მათი მხრიდან რაღაცნაირად მოვაბათ თავი და რაღაცად ვაქციოთ, მუსიკად ვაქციოთ, შემოქმედებად ვაქციოთ, ადამიანებს ვასიამოვნოთ, დავაფიქროთ, მოვეფეროთ. რაღაც ალბათ მაინც საერთო საქმის ერთად კეთება არის აქ თავი. პიროვნების ჩამოყალიბებაში დიდი მნიშვნელობა აქვს გემოვნებას. თქვენ როგორც მუსიკის პედაგოგი, რას აკეთებთ იმისთვის, რომ თქვენს მოსწავლეებს ჩამოუყალიბდეთ კარგი გემოვნება მუსიკალურად? გარკვეული შეხედულებები არსებობს საერთოდ რეპერტუარზე, მასალაზე, მუსიკალურ მასალაზე. ამას მიყვები და ალბათ ჩემი შეხედულებების დამატებითაც ვცდილობ, რომ ესეთი ღირებული მივაწოდო უფრო. მოვასმენინო ან შევასრულებინო. ანუ მის გემოვნებას მიყვებით და არა იმას, რაც თქვენ მოგწონთ? არა, ალბათ მაინც სუბიექტურიც ვარ ყველაფერთან ერთად. ობიექტურ ჩემ სუბიექტურს ვამატებ და ვთავაზობ ამას, მაგრამ რაღაც ერთი პრინციპი, რომ ბავშვს მაინც ჯერ საბავშვოს ვაწვდით და მერე გაიზრდებიან. და
როგორ ფიქრობთ, ბავშვის მომღერლად ჩამოყალიბება მის პატარა ასაკიდან დაიწყოს თუ შესაძლებელია დაიწყოს მან სიმღერა გვიანდელ ასაკშიც? შესაძლებელია გვიან მოხდეს მუსიკოსად ჩამოყალიბება, გვიან შეუდგეს, არ კონდეს მას საშუალებები რომ რაღაცა თავიდანვე ადრევე ან გენეტიკური მზეობა არ იყოს და გამოუმუშავდეს ეს შესაძლებლობები, მაგრამ რაც ადრე მიეხედება, მით უკეთესი თავისთავად უფრო დარწმუნებული იქნება თავისთავში. და ვინ შეიძლება დაეხმაროს მას თავის მუსიკალური პროფესიის ჩამოყალიბებაში? პროფესიონალი, მცოდნე უშუალოდ ამ საქმის, რომ მოხდეს განვითარება, აღზრდა და განვითარება. ნუ სწორედ ასე დაყენები. Yeah. Сопа, შენ შემთხვევაში როგორ იყო? რამდენი წლის ასაკში დაიწყეს სიმღერა და ვინ დაგეხმარა პირველი ნაბიჯები გადაკეთებული? ძალიან პატარა როდესაც ვიყავი, 2 წლის 2 წლის უკვე ბასტიფობში მღეროდი, მაქამდე დაიწყა სიმღერა და რა ვიცი, მე მგონია რომ ბავშვობიდან ჯობია სიმღერის დაწყება. უფრო ადვილი არის და შემდეგ ალბათ უნდა დაეხმაროს პედაგოგი, რომ რაღაც ვინა ის ყველაზე შენ ყველაზე დიდი გულშემატკივარი? დედა. ადამიანის განწყობებს და გრძნობებს გამოხატავს მუსიკა. თქვენ როგორ თვლით, აი როგორ ხასიათზე ხარ შესაბამის მუსიკას უსმენ? თქვენ როგორ ფიქრობთ, რა კავშირშია მუსიკა ადამიანის ბუნება განწყობილებასთან? ზემომქმედია, ძალიან ზემომქმედია. ამის გაშიფრა ბოლომდე ალბათ არც გამოგვივა ესე ვერბალ სიტყვიერად. ფაქტია, რომ ხელოვნების ყველა სახეებთან შედარებით ყველაზე მეტად ზემომქმედი. ახლა ვის როგორ მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, მაგრამ მუსიკა მაინც ყველაზე ძლიერი ზემომქმედია. და ნუ მოდის გარკვეული ბიძგებით, ქცევებზე, განწყობებზე, მუსიკის მოსმენიდან, მუსიკის გავლენით. და ამიტომ იმედია ეს ესთეტიკა, ეს შეხედულებები, სიმშვიდე, ზოგადად სიამოვნება, კმაყოფილება, გუნება განწყობაზე თავისთავად და მხოლოდ გვეხმარება, არ გვიშლის ხელს. სოფო, შენ რა სიტყვი? აი შენზე როგორ მოქმედებს მუსიკა? აი როცა კარხასიაძე ხარ, რას უსმენ? როცა ცუძე, ანუ როცა კარხასიაძე ვარ, ალბათ ისეთ სიმღერას უსმენ, რომ უფრო კარხასიაძე დამაყენს, ხო, მხიარულ და არც ისე, როცა ცუთხასიაძე ხარ, მოგსმენ რაღაც ისეთს, რომ აი გაგამხიარებს და პირიქით უფრო. აი, როცა ცუთხასიაძე ვარ, არასდროს არ მიცდია რაღაც ისეთ სიმღერა. მომ სიმღერისთვის მომესმინა რაღაც კარხასიაძე და როცა ცუთხასიაძე ხარ, შესრულება უფრო მოგწონს სიმღერის თუ მოსმენა? როცა ცუთხასიაძე ვარ, უფრო მეტად ყურადღებას ამახვილებ ტექსტზე სიმღერის, რაზე არის ლაპარაკი. შენ მე ფიქრია იმაზე, რომ სკოლაში ჩატარებულა ისეთი ღონისძიებები, რომლებიც არ ჩამოვარდება სხვა იმ კონცერტებს, რომელიც შეიძლება გაჟღერდეს ტელევიზიაში, ან თუნდაც რადიოში და როგორ შეიძლება ამ კონცერტების ღონისძიებების გამოტანა ყველა საჯარო და მის დანახება ხალხისთვის? გარკვეულწილად საჯაროდ ისედაც გამოტანილია და სრულდება ხო, ნებაყოფლობით, ვისაც სურს ის მოისმენს და ესწრება შეაფასებს, მაგრამ რაც შეეხება დაუშვათ გაჟღერდეს რადიოთი, ტელევიზიით, გაშუქდეს, ეს ცოტა დაკავშირებულია მეტ პასუხისგებლობასთან, იმიტომ რომ შეიძლება ნაკლებად ღირებულად შესრულდეს, ან ის არ შესრულდეს, რაც ბავშვმა თავის ასაკში უნდა შეასრულოს და ათასი ნიუანსი, ამიტომ პროფესიონალმა უნდა მისცეს გეზი, ეს ღირებულია, გამოდის, ანუ ღირს ამის გამო მზეურება თუ არ ღირს? მაგრამ თუ ღირს, თუ ღირს, მაშინ სანთელ საქმეველი გზას არ კარგავს, ის მაინც მოხვდება ეკრანზე და ყურადღების ქვეშ, მე ასე ვფიქრობ. იცით რა არის გადაღება, როცა ხდება, იმით უმეტეს ტელევიზიით, იქიდან გადმოღებაც ხდება, მერე საქციელის შესრულებულის ნათქვამის და იმიტომ არ უნდა მოხდეს, რომ რეკლამირება გაუკეთდეს აი ნაკლებ ფასიანს, ნაკლებ ღირებულს, აი საშიშროება არსებობს და ამიტომ ამას მსვლელობა პროფესიონალმა უნდა მისცეს. მსვლელობა როგორ? უფლება, ის უნდა აღმოჩნდეს თუ არ ამხელა ყურადღების ცენტრში, თუ არ უნდა აღმოჩნდეს. სამწუხაროდ დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და მე შეგახსენებთ, რომ შემოგვერთდეთ Facebook-ზე, გაგვიზიაროთ თქვენი აზრები, რჩევები. ახლა კი მინდა გითხრათ, რომ დაგიტოვებთ უღამაზეს სიმღერას, რომ ეს არის გრევაზალღეთის განთიადი და შეგვსრულებს სოფო. Thank you.
ნათობის რივებს მაღლითფეს დადებული საფლავსა Bye.